ამ სიასთან დაკავშირებით ჩემი კოლეგები რა თქმა უნდა ამ სიაში მოხვედრილ ძალიან ბევრ ადამიანზე გააკეთებენ კომენტარს, მაგრამ მე როგორც კონკრეტულ ადამიანს, რომელიც 4 წელზე მეტი ხანი მუშაობდი სამცხე-ჯავახეთში გუბერნატორად, ძალიან მაინტერესებს ვის მოუვიდა თავში აზრად, კონკრეტულად ვინ არის ეს ადამიანი, ვინც მოითხოვა რომ ამ სიაში შევიდეს ვახაგან ჩახალიანი. ვახაგან ჩახალიანი არის ადამიანი კონკრეტულად და პირდაპირ ვამბობ ამას, ადამიანი რომელმაც არც ერთი დღე თავისუფლებაზე, რაც კი იმ 4 წელს განმავლობაში თავისუფლებაზე არ გაუტარებია, ისე რომ მას არ გამოვითქვა სათქოთ მთელი რიგი სეპარატისტული იდეები და მათ შორის ჯავახეთის დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით. ეს არის ადამიანი, რომელიც ქართულ ეკლესიაში შეიჭრა და დაარბია იქაურობა ახალქალაქში. ეს არის ადამიანი, რომელიც უნივერსიტეტში შეიჭრა და დაარბია და ამის უშუალო თვითმხილველი რომელიმე და მზად ვარ, რომ ნებისმიერ დაუდასტურო ნებისმიერ უწყებას ის, რასაც ვამბობ და რას სიტყვებსაც ვამბობ. ეს არის ადამიანი, რომელიც პირდაპირ ფიზიკურ ზეწოლას ახდენდა იმ ადამიანებზე, ჩვენთან ამოქალაქეებზე, რომლებიც ოდნავ მაინც სახელმწიფოებრივ იდეას გამოთქვამდნენ ახალქალაქში და მთელ ჯავახეთის რეგიონში. ეს არის ადამიანი, რომელიც არ კონკრეტულად ჩვენი ქვეყნის სახელმწიფოებრივი წერი. ამ ადამიანს ყავდა დაახლოებით 200-300 კაციანი დაჯგუფება, ერთგვარი კარგი ჯანიანი ბიჭების, რომლებიც უცხო ქვეყნის ტერიტორიაზე წელიწადში რამოდენიმეჯერ გადიოდნენ ძალიან საეჭო ტრენინგებს და წრთნებს ერთგვარს. ეს არის ადამიანი, რომელიც არის პირდაპირ კრიმინალი, შეიარაღებული, ხშირად მოძრაობდა. ეს არის ადამიანი, რომელიც ყოველდღიურ რეჟიმში პრობლემას უქმნიდა ჩვენს ქვეყანას, ჩვენს თანამოქალაქეებს, ჩვენს რეგიონის მაცხოვრებლებს და ეს არის ადამიანი, რომელიც ატერორებდა პირდაპირ მთელ რეგიონში მოსახლეობას იმისთვის, რომ ისი, რა ვთქვათ, სეპარატისტული და ესეთი გამოხტომები არავის არ გაეკრიტიკებინა და არავის წინააღმდეგ არ წასულიყო. ვინ არის ეს კონკრეტული ჯგუფი, არასამთავრობო ორგანიზაცია, კონკრეტული ადამიანი, ვისაც თავში მოვიდა და რა ლოგიკა აქვს, მაინტერესებს, ვინც ამ სიაში შეიყვანა კონკრეტულად ვახაგან ჩახალიანი. ადამიანი, რომელსაც კარგად ვიცნობ, რომელთანაც ჰქონია ჭყალებში ურთიერთობა და რომელმაც პრაქტიკულად მთელი 4 წელი გაამწარა იქაურობა, მოსახლეობა და ცალკე კიდევ მთელი სისტემა და აბსოლუტურად ყოველდღიურ რეჟიმში ქონდა პრობლემებს. ვის მოუვიდა თავში აზრი და იქნებ ახსნას რა ლოგიკით მოხვდა ამ სიაში და ჩვენ ვიღაცა ფიქრობს, რომ აი ესეთი კრიმინალი შეიძლება გამოუშვათ რაღაცა იმ ნიშნით, რომ ის ხო პოლიტპატიმარ და ამაზე ვინ იღებს პასუხისგებლობა. ძალიან მაინტერესებს მომავალში, როდესაც აი ესეთ სეპარატისტ ადამიანს, რომელიც ჩვენი ქვეყნის სახელმწიფოებრიობის მტერია, რომელიც არის კრიმინალი თავისთავად, ამ ყველაფერთან ერთად და აქვს კონკრეტული დანაშაულები, აი ასეთი განწყობის ადამიანს, აი ასეთი პოლიტიკური ასეთ პლატფორმის ადამიანს ჭყალებში, ვინ იღებს პასუხისგებლობას იმაზე, რომ აი ესეთ ადამიანს უშვებენ რაღაცა, აი ესეთ პოლიტიკური რაღაცა პოლიტიკური ნიშნით ჯავრდებულობის სიაში უნდა შეიყვანონ და არ ვიცი ამ ყველაფერს მე რეალურად ამინისტია შეეხება ან შემდეგ და ასე. აქვს თავი კონტექსტი, ასე უნდა გამოუშვა ეს ადამიანი გარეთ, რომ ეს არის პოლიტიკური ნიშნით დევნილი და ჯავრდებული ადამიანი. ვინ არის ის? ძალიან მაინტერესებს, ვინც ეს პასუხისგებლობა აიღო თავისთავად.